Ძალიან დიდი მადლობა Bravo Bands და Stop Obedia-ს. აპლოდისმენტები. მადლობა. დაგამომშვიდობის საპატივცემულო დანაყურებელობა პატივცემულო სტუმრებო. როგორც ხედავთ, უკვე გაიარა არაჩვეულებრივმა ერთმა კვირამ. დღეს 4 შაბათია, საღამოს 10 საათი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერშია. ქართულ ტელესურსაში ყველაზე რომანტიკული, ყველაზე ენერგიული, ყველაზე ცოცხალი და მაგარი შოუ. ცეკვავენ ვარსკვლავები! ჩვენ შოუს წარმოგიდგენთ ბანკი რესპუბლიკა, ჯგუფი სოსიე დე ჟენერალ. აპლოდისმენტები თუ შეიძლება! დღევანდელი ტური ჩემი აზრით ძალიან რომანტიული და ძალიან ლამაზი იქნება, მე ესე მგონია. რა თქმა უნდა, რუსკა, დღეს ჩვენი ვარსკვლავური წყვილები ამ სცენაზე ვნების ცეცხლს დაანთებენ. Ну, амитомაც ქვია ამ დღევანდელ ტურს სიყვარული და ვნება. დიახ, დიახ, ასე ამ. დღეს თქვენ წინაშე 7 ვარსკვლავური წვილი წარსდგება. როგორც გაახსოვთ, წინა ტურში ჩვენი შოუ კახაბერის და მარიამ მათიაშვილის ვარსკვლავურმა წვილმა დატოვა. რას ვიზავთ, ესეთია ჩვენი კონკურსის წესი. მოკლედ, საუკეთესო მოცეკვავე წვილის ტიტულისთვის ბრძოლა გრძელდება. გამარჯვებული წვილის ვარსკვლავი მიიღებს ბინას ბათუმში, საცხოვრებელ კომპლექს მაგნოლიაში. ხოლო გამარჯვებული წვილის მოცეკვავეს გადაეცემა 5000 ლარი სასტარტო ანაბრის თანხა ბანკი რესპუბლიკასგან.
Ახლა კი დროა სცენაზე ჩვენს კონკურსანტებს მოუხმოთ, ხოლო მაყურებლებს შევახსენოთ. მეტი აქტიურობა, მეტი გულშემატკივრობა და რაც მთავარია, მეტი SMS-ი. Маш асе, сценазея 7 шеყვარებული мачо. Да 7 небиани ხალბატო. Да ისინიც. Бела цуцумия да торнике церетели. Леван да Саломе чачуа. Тико Садунишвили да Гиги Гачачилазе. Леван Ростошвили да Саломе Чачуа. Тико Садунишвили да Гиги Гачачилазе. Кристине Имедадзе да Георги Барбакадзе. Самори Балде да Ника Лабадзе. Нуки Кошкелишвили да Ото Поладашвили. Кристи Ипшице да Леван Ахледиани. დღეს ჩვენი ვარსკვლავები კიდევ ერთხელ გამომხნევა ჩვენი კონკურსანტები ძალიან გთხოვთ. მეტი აპლოდისმენტები, მეტი თუ შეიძლება ბა. ისინი თქვენთვის ამ სცენაზე რომანტიკულ საღამოს მოაწყობენ. დღეს შემოგთავაზებენ ტანგოს და რუმბას. კაბუ ახლა სანამ კახა და ჩვენი მონაწილეები ბანკი რესპუბლიკას ოთახში მიემართებიან, ჩვენ კიდევ ნახოთ როგორ ემზადებოდნენ ამ ცეცხლოვანი ტურისთვის ჩვენი კონკურსანტები, ანუ ვარსკვლავური წყვილები. ნახოთ. ეს არის ნიკოლოზი, ჩემი ყველაზე მთავარი გულშემატკივარი. Ოდესაც ვიმეორებ რა მეილეთ 1 2 3 და ესე მიყურებს და მოწონს. ნატალია ზეძაყი, ჩემი ფან კლუბის დირექტორი. მომყავს ბუნქები და ქალები და მყვირივარ ბუნქფაზე. პატარა ბავშვებისგან უფრო გრძნობ, ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა ეს. იმდენი რაღაცა ვისწავლე რომ ნერენა ესეთი რაღაცები. დღეს მე სპეციალურად ვწია Whitney Houston-ის მაგას, იმიტომ რომ აი ვისაც Whitney უყვარს. ალბათ ის განსება შეიძლება და აი ყველა ხო კარგად ეკოს, მაგრამ ჩემთვის ქრისტინე არის რაღაცა ის. მე პირადად პირველად ცხოვრებაში გააგზავნა ეს. გააგზავნა SMS-ი მართლა. სანამ ტელეფონი შემიძლია რომ ხელში მეჭიროს, მიეკავენ SMS-ებს მომდის ყველა მანქანებს. ეგეთი აჟიოტაჟი მე მგონი არც ერთ პროექტს არ გამოუწევი, იმიტომ რომ ყველა აბსოლუტურად არის ჩართული ამ პროექტში. რუმბა სანახავად აუცილებლად მივდივარ და აუცილებლად ვამესიჯებ 12:02-ზე. ზოგადად Facebook-ით ვიგებ და აპლოდისმენტებით დარბაზში რა იყო კარგი და რა უფრო მოეწონა. შოუ ბიზნესში ვიზრდიალებ ეს ადამიანები, მეგობრობენ ყველას. ამიტომ ნიკასთან ძალიან უხერხულია მარტო აქ ის თქვა რომ მე გულ შემატკივრა სენიორია, ელასტორია, პასტორია და ძალიან უხერხულია ეს ყველაფერი. ამიტომ რა საკურველია თიკოს გულ შემატკივრიანი სამწილო. ძალიან იშვიათად მაქვს დრო რომ გავატარო ჩემ ახლობლებთან ერთად. ყველაზე მაგარი, აი ყველაზე კარგ მუხც მაძლევენ ბავშვები. თან ვიცი რომ გულშემატკივრობენ და ეს ყველაზე ის როგორია? ყველაზე გულწრფელები არიან ყოველთვის ბავშვები და როდესაც ვიცი რომ ჩემი ნომერი მოეწონათ ბავშვებს და მშობლებს პარავენ და SMS-ებს აგზავნიან. ნუ მაგას რა ჯობია საერთოდ.
არა მარტო ოჯახი აქვს და დედა, არამედ ბებია, ბაბუა, ბიძა, ბიცოლა, ბიძაშვილები სანქტ-პეტერბურგში ყველა აქტიურად არის ჩართული. შესაძლოა ჯემიდა იქ ტირის კონცერტებზე, ყოველ კონცერტზე ტირის, იმიტომ რომ ზოგჯერ გული უჩუხდება, უხარია, ზოგჯერ პირიქით ეშინია რომ გამაგდებენ და დედჩემ შეუბნა, მაგრამ გააგდებენ, გააგდებენ. დავამშვიდო, ალბათ არა. დავეხმარო, ალბათ ვერა. ოდნავ დაღლილი ვარ, რა თქმა უნდა, ტელეფერაპეტიციაზე ვარ და მე შემდგომ აი მუშაობ. სულ არის ზარები და შეტყობინებები სამორი როგორ ვიყარხარ, სამორი როგორი ნიჭიერი ხარ, სამორი ისეთი ხარ, სამორი ასეთი ხარ. მე ესე გიჟივით კამპანიამა გაშლილი. ჩემი პიარში კი ხარ შენ? აბა, 4 შაბათი გამახსენდაო, სამორი ცხონ გამახსენდაო და წარმატებებს უსურე და ის კაცი გამახსენდა, გოჩაო. ცეკვავს ფანტასტიკურად. აი მართლა ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა. უნდა ყოველთვის მოდიან ჩემი თანამშრომლები, ჩემი თანაწამყვანები და ხარს მიჭერენ, მარტო ამათი ხმა ისმის გერო მინდა გითხრათ. ვდილობთ რომ ჩვენ ყველაზე უფრო ხმამაღალ ვიყიროთ 3-2 და დაუმესიჯეთ 12-06-ზე. ლენდას რიგებში ძალიან დიდი არმია თაყვანისმცემლების. პირველი ვინც დაგვიკავშირდა იყო კაფე დაუნტაუნი, რომელმაც გადაწყვიტა ყოველ შაბათს იმ ტურის დღეს შემოსული ნავაჭრის თანხის 20% გადმორიცხოს ანგარიშზე 12.09. მე მომეწონა პირველი წელი. აი დანარჩენები რა პრობლემა? მომეწონა, როგორ არ მომეწონა, ესეთი იყავი, დახვეწილი იყავი. დამაჯერებელი გამოსვლა ყოველთვის. გადავწყვიტე რომ ჩვენ მეგობრები, ვინც ავარ და შიდა წრე, ყოველ 4 შაბათს შევიკრიბოთ ხოლმე დაუნტაუნში სიმბოლურად და აქედან მე გავეშუროთ რუსთაველის თეატრში. სადაც ვაკეთებ იმ მომენტში მე არ მახსოვს. მე რა თქმა უნდა ელოდები იმ რეაქციას, ხო, რომ ვირეკას ახლობელი გეუნება, იმიტომ რომ ითვალისწინებ ამ ადამიანების აზრს, მე რომ დაფიქრდა და ნაიფიქრე იმაზე, რომ შემდეგი ტური თუ გადახედი უკეთესი. ათე საათია, 13 საათზე კი მაქვს ისევ ცეკვა, მაგრამ გამონახე 1 საათი რომ რაღაც წავივახშმოთ. მაქსიმალურად გულშემატკივრობთ, მესიჯებს ვაგზავნით კონცერტების დროს. ხმის ჩაწყვეტამდე ვღრიალებთ და რა ვიცი. მორალურ ხალხატერას გძობ ძალიან დიდს და ეგ არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სტიმული, რადგან მე ხაი ცეკვით ვიცი რომ არ გამოვირჩევი. პირველ ტურში სხვა შედეგი მქონდა, ბოლო ტურში აბსოლუტურად სხვა შედეგი აქვს. SMS ლიდერია, ასე რომ თუ მობილური გაიზარდა აშკარა ჩვენი როსტო. ზუკა მაგალითად მაისტურები გააკეთა, დააწერა ესეთ როსტო ნომრით. და ნომერი ხა როსტო. 12.05. ჩემი ტელეფონი თავისით კრიბავს 12.05. მოდი 12.04 რა. 12.04. აი, გამარჯობა. ო, მართლაც ძალიან ბევრს მუშაობენ ჩვენი ვარსკვლავები. მე მგონი უფრო ხურვალე აპლოდისმენტებს იმსახურებენ. დამება კიდე ცენა, მაპატიეთ. ახლა კი დროა გადავინაცვლოთ კახასთან, ბანკი რესპუბლიკას ოთახში და ნახოთ რა ხდება ვარსკვლავებთან. კახა. მაგრამ სანამ გადავინაცო ხალხები მაყურებელს ბანკი რესპუბლიკას ოთახიდან კახა სანამ ყოველ 4 შაბათს უფრო და უფრო ნაკლები ვარსკვლავური წყვილი ყავს, მაგრამ ეს დანარჩენებს მე დაფას აზარს მატებს დიახ ისმე. კახა მოდი სანამ შენ გააგრძელებდე მე ჟურის წარვადგენ, ხო შეიძლება? დავიწყოთ კაბუ როგორც ჩვენ ყოველ 4 შაბათს მე დაიწყე. მაშ ასე. მაშ ასე. ნინა სუხიშვილი. ლევან უჩანეიშვილი. ნინო ადანიაშვილი. ნანუკა ჟორჟოლიანი. გოჩა შერკოი. და რაც მთავარია, ჟიურის მეექვსე წევრი, მაყურებლები, ანუ თქვენ უნდა დაუმეშვიდეთ თქვენს რჩეულებს. ახლა კი მართლა დროა გადავინაცვლოთ კახასთან, ხო? ახლა მაპატიე რომ შეგაწყვეტინე გისმენთ. ჩვენს კონკურსანტებს კიდევ ერთხელ გავამხნევებ.
მომამზადებ პირველ ვარსკვლავ წვილს, ისინი ემზადებიან თქვენთან შესახვედრად, ეხლა კი ჯერ თქვენზე. მაშ ასე. ლელა და თორნიკე SMS ნომრით 1209. ქალი არ უნდა დაიწყო ჩემი აზრით, ცოტა დიდხანს მოწყდი შენ ქალს და ყურადღება უნდა მიექცეს. ეს რო ქალისგან თორნიკეს რო თავი დაე, კარგა და საერთოდ გაგიჟებული იყო ამას, თორნიკე გაგიმაჟო, კარგა დიდავით. ლელას და თორნიკეს ხევსურულს რუსთაველის თეატრის იატაკმა ვერ გაუძლო. მაგიტრი ალფაერში, მაგიტროს სენ ამოვაგდე. როგორც ბატონმა კოჩამ აღნიშნა, ზედმეტი მოგივიდა, თუმცა ხელს უწე იყო შე ზედმეტი არასოს არ არის, მეტი ჟილკა მოდის და მეტი ეს ფეხის დარტყმა და მეტი ძალა და რა თქმა უნდა ამან გააკეთა, რომ სცენა ამოვარდა. მიუხედავად ეფექტური ნომისა, ფოლკლორისტურის აუტსაიდერებს შორის ორი სუხიშვილი აღმოჩნდა. ლელა და თორნიკე. ხალხმა ახსნას, რატომ ედგა აუტსაიდერში ორი სუხიშვილის მოცეკვავე სუხიშვილის ტურზე. ჩვენი გულშემატკივარი მოდუნდა და ელოდნა, ანუ წინა მეორე ტურზე ვიყავ ჩვენ SMS ლიდერები და არამაც შეიძლება მოადუნა, რომ იფიქრეს, რომ ალბათ ისევ გავლენ. მაშა ასე, შემდეგ ტურში იცეკვებენ ლელა და თორნიკე. მაყურებლის გადარჩენილი წყვილი ტანგოს ცნობილი ფილმიდან შეასრულებს. ალბაჩინო არაჩეულებრივი და შეუდარებელი ამ ფილმში და განსაკუთრებით დღესაც ის ცეკავს ამ ტანგოს. ჩვენი რა თქმა უნდა უფრო მეტად რთული იქნება და ასევე იქნება ეს როგორც ევროპული, ასევე არგენტინული ტანგოს რაღაცა ელემენტები აუცილებლად თანაშერეული იქნება. თორნიკე ნომრისთვის დიდი მონდომებით და ახალი ვარცხნილობით ემზადება. ლელა წურწუმია და თორნიკე წერეთელი. Thank you.
ძალიან დიდი მადლობა არმენ გეონჯიანს და გიორგი ხაინდრავას, დიდი მადლობა. 12-09. აპლოდისმენტები თუ შეიძლება უფრო მეტი, უფრო მეტი. ხო, ცოტა. შეფასებას რა თქმა უნდა ვიწყებ ნინო სუხიშვილი. მოგესალმებით. ეს ჩემთვის პირადად არის ერთ-ერთი უსაყვარლესი ცეკვა. მე ვგიჟდები ტანგოზე და ნამდვილად ეს არის ცეკვა, რომელიც ალბათ შევადარებ ტანგო არის როგორც ცხოვრება. ტანგოში შეცდომები არ არსებობს. შეგეშალა გააგრძელე როგორც ცხოვრება. და ეს არის ცეკვა, სადაც პირველ პლანზე მოდის განწყობა, დამოკიდებულება წყვილებს შორის და მეს დამოკიდებულება ლელამ და თორნიკემ დამანახა. ეს რაღაც 3 წუთში შეიძლება იცხოვრო მთელი ცხოვრება. დღეს 3 წუთ ნახევარში რაღაც პატარა ცხოვრება იყო ჩვენს წინ, მე მგონი და ნამდვილად. დიდი მადლობა ქალბატონი ნინო ანანიაშვილი, გთხოვთ. მოგესალმებით. მართლა ძალიან რთულია შეაფასო ადამიანები, რომლებიც ძალიან წარმატებულები არიან თავის პროფესიაში და აი ამდენს შრომობენ და ამდენს მუშაობენ იმისათვის, რომ ესეთი რთული ცეკვები იცეკოს. მე ძალიან მომეწონა, როგორ გამოიყურებოდა ნელა დღეს, ძალიან ლამაზად და ნახოთ უკვე, მე იმედი მაქვს, რომ გულშემატკივრები უფრო აქტიურად იმუშავებენ დღეს. დიდი მადლობა. აი ბატონი გოჩა ჩეთკო გაგვეთვის. გამარჯობათ. მომილოცნია მე 4 ეპიზოდის დაწყება. ეს არის ტანგო და რომბას ეპიზოდი და ჩემი თავის მეცმეშინი ამჟამად ახლა. Alright. როგორ დავიდეთ ცეკვაზე? ლელა. ხასიათი ნამდვილად გამოხატე როგორც ტანგო, იმიტომ რომ ეს შენ სულში გაქვს ეს მთელი გრძნობა და ხასიათი. თორნიკე, შენგან მაინც ოდნავ სისუსტეები გძენი, რატომღაც უნდა იყო ლელაზე ძლიერი კონტროლი უნდა გაუწიო, ესე იგი როდ გეხართ დახურულ მდგომარეობაში, close position, ეს უნდა იყოს შენი ტერიტორია და ეს ხალი უნდა იყოს შენი საკუთრება. მაგი ოდნავ ვერ დამანახე. ძალიან რთულია, ამიტომ ლელას დამორჩილება არის ძალიან რთული, მაგრამ სამწუხაროდ ტანგოა ტანგო, მაგი ჩემი მოგონებული არა. ამიტომ ძალიან ნეტა შემეძლოს ორი ქულის აწევა, ერთი ხასიათი და ერთი ტექნიკალურობა, ტექნიკურობა. ძალიან დიდი მადლობა. ხოდი ახლა გავაცილოთ ჩვენი მონაწილეები ნახასთან ხახში, ბანკი რესპუბლიკას ხახში. ჩვენ კი შეგახსენებთ, რომ თითოეულ SMS აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, ასე რომ გახდით ჯიურის მეექვსე წევრი და გამოუხსენებთ SMS-ები მათ, ვინც გინდათ, რომ შემდეგ ტურში იხილოთ. ახლა კი გადავინაცვლოთ კახასთან. ბანკ რესპუბლიკა ოთახში მოუთმენლად ველოდებით ჩვენს ვარსკვლავურ წყვილს. ისინი შემოგვიერთნენ. მე კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ მათ SMS ნომრებს. 12-09. ახლა კი ჯიურის დრო დადგა. ნინო სუხიშვილი. 6. ლევან ბუჩანაიშვილი. 6. ნინო ანანიაშვილი. 7. ნანო გაჟორჟიოლეევი. 7. გოჩა ჩერკოევი. 5. თორნიკე თავის ალპაჩინოს ვარცხნილობით. ელა, რა სიტყვა ჯიურის შეფასებაზე? ძა დასასწრისთვის მე მგონი ნორმალური, აბსოლუტურად მე მესმის რაც თანა ბატონმა გოჩამ. დრო ტანგო არ არის მარტო ერთი ადამიანისაც, ეგრე აქ უნდა იყოს ძალიან თანხვედრა, ძალიან სექსუალურია, ძალიან ჩანს აქ არის და მამაკაცის ურთიერთობა. თუმცა კიდევ ვიტყვი, რომ რაღაც 5 დღეში არის ეს ყველაფერი გაკეთებული. მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის, რა ვიცი, უკმაყოფილო ნამდვილად არ ვარ და დიდი მადლობა ჟიურის, დიდი მადლობა ყველა ჩვენს გულშემატკივარს, მაყურებლებს. იმდენად ნებიანი იყო ჩვენი ცეკვა, რომ ახლა შეგიძლიათ დაისმენოთ. მე კი შემდეგ წყვილს მომამზადებ, მანამდე შეგახსენებთ. თუ გინდათ, რომ ლელას და თორნიკეს წყვილი იხილოთ შემდეგ ტურში, დაუმისიჯეთ მათ ნომერზე 12-09. შემდეგი წყვილი ემზადება. ახლა კი როსტო და სალომე. 12-04.
ბრალი კახელის როლიდან როსტო ვერც კონცერტის შემდეგ გამოდგა. არა, ბოლში. თვალი ვიყავი, როგორ უნდა მეთამაშა ხარ, როგორ უნდა მეცეკვა, თვალი ვიყავი რა. ვა. ეგა თვალი ვიყავი. ერთი შუბიშა. დამოკალო. ვაი დაწაპის ჩუჩა. დავაღებ დაზინ, დამოკალო. ჩუჩა გადავკიდები. დამოკალო, ვაღებ დაზინ, დაზინ. ყველაზე მხიარულმა ნომერმა წყვილს SMS ლიდერობა მოუტანა. როსტო და სალომე. როდის ვიხდი ყველა მონაწილესთან რომ ვის აჭყავ პირობას ვიძლევი რომ შემდეგი ცეკვა მექნება მაქსიმალურად დაკვირდული ცეკვით თუ 100 თუ იყო 90 მოძრაობა მექნება 1090 მოძრაობა არის სულ ცეკვით დავტვირთე. დაპირების მიუხედავად როსტომ სარეპეტიციო დარბაზში ტრადიციული დასვენება მაინც მოიწყო. როსტოზე მონდომებული სალომეს ახალი მოსწავლე ლელა წურწომიას შვილი მარიამი აღმოჩნდა. წვილი რუმბასთვის ემზადება. მაუროს ცდილობთ რომ ძალიან მაგრა გამოგვივიდეს ამ სცენაზე დადგმა რომ ანუ ისეთ მაგარ სიმღერაზე ცეკვავს ნინო ქათამაძის რა მინდა რომ ყოველ კაცად იყოს სურნელით მე ის შევძები ვითამაშო რომეოს როლი აი ნახოთ რა ახალი გლეხიდან რომეომდე როგორ გადავალ არ ვიცი მაგრამ ნუ შევძები ახალი რომეო შემდეგ ტურში მაყურებლის ატირებას აპირებს. გეგმა არის, რომ თვალსრევლიანი მაყურებელი გაუშვა ჩემი საპირე. ნახოთ, როგორ გამოდიან. და. კაი ისტორიები რაღაცებია. ვერა შვილი გელოდები. ლევან როსტოშვილი და სალომე ჭაჭუა. რუმბა. ni
Браво, браво! Мне армичи, расит мне профессионалы, мне армичи, рогом все опасовен мат, маграм, эс армич. Ну что, да, Саломе, Тормеди, Нолотхи, дау месиджет! Мен ага севдияны кеми сипарулы самбеби гамаксена көрмаксет. Ого мартла. Мартла рагаца и ара. Мен гамаксен. Мен ма интересит расистку сю. Калбатони Нино Ананияшвили. Да клау. Вай, мен сода дави бенен. Мец сюда давно уливал, эти нам им дают квару, албат мы агарше мешин дебаро, сутан цеко, им тору исети карки партнёри агбочта, хвалар тули ле тебе, дан карга дайти, а нам дивад валерина. Исев дан диди мадло беливар, саломе сими тору, дан ала мазибс, адлебс эшхс, да хвала пес овен гамослас, да хвала цекоас. Мы маинт миндаро, чуен шеф тахтет ро кондес жюрис премия. Саломе стандак авшире визам дилат. Да, имедиаро, харс дагуичерен, месемескевит. Леван Учанеишвили. Моге саломе вит, савом шудовиса. Ес цекоа ми варшкоа би ромикос популяро бис шеджибри рацкмаунда батон Левани укуе гамар джевулицки кнебода емдени гулчемат киври бис харда джери. Маграм резари маин цекуис шеджибри да кутхо чем тавсас да албат коэллас тховро упро объектурат шия пасон несада из цекоа. Знели хо чеми азрит пехшишвели цекоа да амис гамо иго рамдени ме харвези дашебули, маграм миухедават амиса ме минда агонишно исром пирвели цеквидан тхемде сарис олазе диди прогреси, олазе диди прогресу лицкуили да ратмоуда тени партнери ари шесанишно. Ило цек. Патоно гочеби. Калиан диди малуба. Шезлеба ерти рамы вткоа, шезлеба мабадиет. Мы минда гитра, ром, айдрес, кони мотсекуам, идеор хавитуе, чеми севдиани, сасикуалу амбеби гамахсена, да бевс, чем тагас, мен гори асо. Аплодисменты! Ме асо пико, ме армици, огори илетеви, и хуак, ше ешалат, ар ше ешалат, маграм, еш чем тус, залян сасиану ной. Батоно Гоча, эхлад куэнги хаит гамо. Гоча. Меда нанукам, нам дюлат витирет. По витирет? Витирет. Ту арсебов сесетирам, рогорит царис, ахели Ромео, албат куеше. Пиварик шесе, меоре, залиян, узлиереси да уламазе симгера, яко еси код залиян, тули риски, диди риски, ром гариске, тамазе цекуа. Да, сеги, ам симгера шедзол, тавидан боломнец аешалет. Маграм, очах ткуен ромесе, а мы качета, Саломе, сеги залиар тулия, ам наирадами. Рогорц утхари лелас, да торнике садре, сеги залиар тулия, шентвис, ам гогонастан цекла. Да амжамат хар, эртаэртец були ромелиц, нам би рогорц патумар Левани Максена, ткуен гамосторебас вхедав, абсолютура. Ирвели епизоди да... Залия диди мадлоба! Ми ухедавати миса момцонс ту ар момцонс, гамосторебва арис. Иди малоба, моди галацилоте шесани стави адамјане би. Та упро мети аплодисмата би, мети! Мети аплодисмата би да мети СМС-а би ќе му каргебо. Тормети 0-8! Аплодисмата. Ахаста гадави на тут, ба. Аха, рахтеба. Дај, дагуи брунде, чуени. Кахели Ромео да мегрели Джулиета. Ростов. Мы говорим, как хотят зеленда его. Если шекеба мы их макуре близкан пилорикши, жиурски тхаут шея пасот чуени варску лаврицкое. Тхаут. Нино Сухишвили. Хути. Леван Кучанаишвили. Экси. Нино Ананиешвили. Шведи. Нанука Жоржолиани. Экси. Гоча Черкоеви. Екси. Оцидат ертметикула.
ძალიან ხოთ გავამხნევოთ. კიდევ ერთხელ დაუკრა დაბლუცმენტები. 30 ქულა თუ 31 ქულა? ეს არასდროს დავითვალე. 30 ქულა. კარგი. რასეთ ყვით შედეგზე? როსტო. აი ეს მაყოფილი ვარ, კი რაღაც შეცდომები დავუშვი, ცოტა გამიჭედა რაღაც მელის გარაშეც ეყვა, მაგრამ რაღაც ესე გადავწყვიტეთ. საბოლოო ჯამში მაყოფილი ვარ და მინდა დიდი მადლობა გადავუხადო. და მოუხადო ქალბატონ ნინო კათამაძეს ეს უნიკალური სიმღერის შექმნისთვის და დიდ ბოდიშს მოვხდი მას თუ მე ვერ შევძელი სათანადოც ეყვა როგორი სიმღერაც არის. ყოველ ოთხ შაბათს მოკლედ ჩვენი როსტო უფრო მეტ აზარში შედის. უკვე ეწყინა კიდეც შეფასებები, არაუშავს როსტო. ა გასაგებ. სალომე, შენ რას გვეტყვი? ყოფილი ვარ ას თუ ისე ცოტა რაღაცები შეგეშალა, მაგრამ არაუშავს. უფრო უკეთესად გამოვალთ შემდეგში თუ გადავედით. მე კი მაყურებელს შევახსენებ თქვენს SMS ნომერს 1204. აუცილებლად დაუმესიჯეთ. ხოთ. შემდეგ წელს გამოუშვებ თქვენთან სულ რამდენიმე წამში, თქვენ კი შეგიძლიათ გამოაცხადოთ ისე. გიკო და გიგი, SMS ნომრით 1207. მაცტური ხარ და ეს მაგრად გამოგდის. მაცტური აჭარულითა და საკუთარი შესრულებით გიგი მაყოფილი დარჩა. აბა გიშვით. ვერ გამომდივართ. მე მაყოფილი. მეც მაყოფილი ვარ, არც რომ ნახა უკვე. თან კიდე კაი არ შეგეშა. ხო? მე რაღაცა დამავიწყდა. რა და არა, კაი იყო. კაი. მე მომეწონა. კაი იყო. კაი იყო, კაი იყო. კაი. თიკოს ჯერ ჟიურის შეფასება ეცოდავა. მაქსიმალური შეფასების ქულა ყოფილა 7 უკვე და მე მეგონა ისევ 6 და რომ მივიღე 6 და ბედნიერებისგან დავფრინავდი და თორმე იგივე იყო რომ წინა ტურებში ამეღო 5 და ვიტირებდი. მოგვიანებით კი რუსთაველის თეატრის სცენაც ეპატარავა. ჩემი და ჩემი მოცეკვავე ფოფის აზრების სცენის ზომასთან დაკავშირებით განსხვავდება. მე მგონია რომ სცენა არის იმაზე პატარა ვიტრე არის. და გიგის გონია რომ სცენა არის იმაზე დიდი ვიტრე არის. ჩემი მოთხოვნა სცენის ზომა გაზარდოთ და ვიწყებ ჩიმშილობას თელასთან. წვილი ტანგოს ისემზადება. ჩაცეკოთ გოტან პროექტის ტანგოზე, რომელიც ძალიან მიყვარს და ძალიან მომწონს. ძალიან რთული ცეკვა და ეს არის ძალიან საპასუხისმგებლო ცეკვა ჩემთვის, იმიტომ რომ მართლა ყველა ილეთი რთულია. ბათუმი ლაივის წამყვანი ხარდაჭერას კვლავ აჭარისგან ელის. დღეს უკვე შევხედავთ გამართოთ რა ჩემო აჭარულმა გააქტიურდნენ თუ არა ბათუმელები და არა მხოლოდ აჭარის მხარე და დამიმესიჯეს თუ არა. გამართლა და ამის მერე გამოვალ აჭარულებიც და მიცეკვე. თიკო სადუნიშვილი და გიგი გაჩეჩილაძე. ტანგო.
es la clave, cuál el secreto para estar en paz por completo. Dos pies en la tierra y un relato, desde hace rato me tienen sujeto. El mundo es mi suelo, el cielo mi techo, Buenos Aires donde cosecho mis anhelos y mis pasiones, pero solo hay vacío y no estoy satisfecho. Pensamientos del corazón son mi confesión, tampoco mi inspiración. Pensamientos del corazón son mi confesión, tampoco mi inspiración. Bravo, Tormedi Nol Shvidi, Tiko da Gigi, aplodismentami upro, kurvale. Ho? Batonebo, kalbatonebo, gismet. Nino Sukhishvili. Ძალიან რთული ტანგო იცეკვეს, არგენტინული ტანგო, საკმაოდ რთული მოძრაობებით, მაგრამ მე მომეწონა ეს ფეხების სისხარტე, მოძრაობები, სიზუსტე, იყო ეს ვნება, განწყობა, პარტნიორის შეგრძნება და პრინციპში მე ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენი ცეკვით დღეს. ნანუკა ჟორჟოლიანი. მე არ ვიცი ეს ტანგო იყო თუ რა იყო, არ ვიცი ამას რა ქვია, მაგრამ მე ვიცი რომ ეს იყო ძალიან ემოციური. Tiko იყო თავის ჩოულ სტილში, Tiko მე ეს არის რაც გამოგდის. Და მე ვიტყო თავის ხეთ შემიძლია გითხრა რომ თავის ხეთ შეგძლო მეორე პროფესიათა ირჩიო ეს, იმიტომ რომ მე ხარ ვიცი ამდენად გეწყინება, მაგრამ მე აქ უფრო მეტად მომწონს Tiko სადუნიშვილი, არა, დამეთახმეთ. Თბილისში ლაივს არ ჯობია სცენაზე. მიუხედავად იმისა რომ იქაც ჩემ კოლეგას პარტივისთანაც მე და ერთი რაც შეგიძლია სასწაულად ეს არის მოგაქ ემოცია. ეხა დღეს იყავი შარმიანი ქალი, აი ძალიან ის ემოცია სწორად მოგაქ თუ არა, არ ვიცი, მაგრამ ემოცია მოგაქ და ეს მაყურებლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. აპლოდისმენტები. მინიმალური. ოჩო შეფერ. ძალიან შავი გულით შურს ნანუკას ხასხასა ქართული საუბარი შენს. მაგარი. ესე იგი, რა შეეხება ცეკვას, ნუ რა თქმა უნდა გიორგის შემთხვევაში მე ვიცი რომ შენ ტანგოს ხასიათი არ შეგეშლება და არ შეგეშალათ არც ერთ. However, ერთი ორი ნაბიჯები რაც უნდა ყოფილიყო. არ გვინდა ეხა ნაბიჯები, დაათეს ეხა. უნდა რა. მაგრამ ნუ მაიც არ არის ის, დაათეს. მაგრები ხარ, მაგრამ ნაბიჯები რო რაც უნდა ყოფილიყო Follow Away Sleepy with the Negative. ერთი ორი შეგეშალა. Tiko არ მიყვებოდი შენ კაც, ცოტა არ ემორჩილებოდი. არც უნდა დაემორჩილო, მაგრამ ფიზიკურად უნდა წაყვე. მაგრამ ძალიან რთული კომპოზიცია იყო. კომპოზიცია ძართული იყო და უფრო ეს შეცდომები რო არ დამინახო უფრო ბედნიერი ვიქნებოდი და გამიხარდებოდი, მაგრამ ხო შეცდომები არ არის, შეგეშალა გააგრძელე როგორც ცხოვრება. გააგრძელეს, მაგრამ თავია ბოლოს დაეშვა ისე როგორც საჭირო იყო, დაშვება იყო მთავარი. მეორე კომპლიმენტები მიიღეს. ესე იგი, ჩვენმა კარგო ადამიანებმა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ფორმები გავცვიდი. მე კი შეგახსენებ, რომ დაახდით ჯიურის მეექვსე წევრი და გამოუგზავნეთ SMS-ები მათ, ვინც გინდათ, რომ შემდეგ ტურში იხილოთ. აი ესე. დიახ, წავიდეთ ახლა ბანკი რესპუბლიკას ოთახში კახასთან. ბანკ რესპუბლიკას ოთახში ჯიურის ნახებს გულს ველოდებით. მივესალმოთ ჩვენს კონკურსანტებს. შემოგვიერთდნენ, ძალიან გთხოვთ, გვერდი დამიშვენეთ. ძალიან სასიამოვნო სანახავი იყო თქვენი ნომერი. მოდით ახლა ერთად ნახოთ ჯიური ქულებს როგორ გამიმეტებს. ხო. ნინო სოფიშვილი 7. ლევან კუჩანიშვილი 7. ნინო ანანიაშვილი 7. ნანუკა ჟორჟოლიანი. რა თქმა უნდა 7. გოჩა ჩერკოევი 7. 15 ქულა. დღევანდელი გადაცემის ყველაზე მაღალი ქულა. Tiko, ძალიან გახარებული ხარ. აღარ კითხავ რომ ეს გლამური როგორი ასე შემდეგ, იმიტომ რომ უკვე შეგაწუხე, მე მგონი, ეხლა დროს დაგიქნო და შეგიძლია ილაპარაკო. წარმოგიდგენა გლამურზე როგორია. მეყურე ფაქ მეოთხე საკონკურსო დღეა. დიდი მადლობა, მართლა არ ველოდი და ჩვენი მიზანიც ეს იყო, რომ თქვენ აგეწიათ მაქსიმალური ქულები ამ ტანგოთი. თან მინდა აღვნიშნო, რომ ეს ცეკვა იყო ჩემი პარტნიორის დადგმული გიგისი და ჩვენ 4 დღე ერთად წავ ოჯახ გიგის.
გიგი, შენ შეგიძლია 2-20 სიტყვა თქვა, თიკოს არ დავამთავრებინე, მაგრამ მე გადავალ თიკოსთან. დიდი მადლობა, მაგრამ ეხლა ვერ ვაპარაკო. მადლობა. კარგით, მე სიამოვნებით დავასვენებ ჩვენ ვარსკვლავურ წყვილს და შემდეგ წყვილს მოვამზადებ თქვენთან შესახვედრად. აბა თქვენც. მაშ ასე. ქრისტინე და გიორგი, SMS ნომრით 12-2. ძალიან დიდი გამბედაობა მე მგონი ქრისტინას უკიდან რომ მოკიდან წეფას ხელი, მაგრამ ალბათ სტორი გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ საოცრად უხდებოდა. წყვილის გაბედული ნაბიჯი ჟიურიმაც დააფასა და მაყურებელმაც. ქრისტინემ და გიორგიმ ცეკვის შემდეგ ერთმანეთისთვის მადლობის გადახდაც მოასწრეს. ატაგომნა ლაურს ძალიან დიდი მადლობა, ტონ დათოს დიდი მადლობა. თეას იმისთვის რომ ხელები მამეცადინა ერთი ორჯერ. კიდე ვინს? მე რა თქმა უნდა. შენ მოიცადე ქორეოგრაფია. სუ თავის თავზე უნდა ლაპარაკე, ეგეთი არაფერი არ მინდა. და ტრადიციული კინკლაობაც. გიორგი, ეს მე მეჟღალია და რომ კიდე ფხელს მე აი ფემე მას. ეს მე აი სუ ესო ჭკუბო. These wounds won't seem to heal. ცეცხლოვან ჯეირანს სევდიანი რუმბა შეცვლის. ასეთია ქრისტინეს ახალი დავალება. საერთოდ მიყვარს ძალიან ტანგო და ყოველთვის მომწონდა და მგონია რომ უფრო გამომივიდოდა ვიდრე რუმბა, რომელიც ჩემთვის ძალიან შორს, ჩემგან ძალიან შორს არის. მაგრამ ჩემი ცეკვარი გაწყობილი თანამედროვე მოძრაობებით, ამიტომ ვფიქრობ რომ ეს დამეხმარება. უკრაინელი ქორეოგრაფების არყოფნა კონკურსანტებს განსაკუთრებით დააკლდათ. ქრისტინე იმედაძე და გიორგი ბარბაკაძე. რუმბა. I held you.
გიორგი, SMS ნომრით 1202. აპლოდისმენტები! ახლა კი მოუსმინოთ ჟიურის. ბატონი ლევან უჩანეიშვილი. მართალი ბრძანება. მე მინდა გითხრათ, რომ თუ ჯეირანით თქვენ შეძლებთ აღმოსავლეთის მამაკაცების გულის მოგება, დღევანდელი ცეკვით ალბათ დანარჩენი მსოფლიოს მამაკაცები თქვენ ფეხებში არიან. დაყარა, დაყარა. თქვენ შეძლებთ ამ ცეკვაში სიყვარულის გადმოცემა, ამ ცეკვას ჰქონდა განვითარება, ულამაზესი კულმინაცია, თქვენ იყავით მომხიბვლელი და ფალწერფად. მადლობთ. აპლოდისმენტები მეტი, მეტი. თუ შეიძლება. კალბატონი ნინო ანანიაშვილი. რატომ მოწოლებს, არ ვიცი. ძალიან მიჭირს შეფასება, ძალიან მიხარია, რომ აი ესეთ პროგრესს ხედავთ, იცით? ყოველ ტურში მართლა ძალიან დიდ წარმატებას აკეთებენ, თქვათ, არაპროფესიონალური მოცეკვავეები. მე ძალიან მიხარია, ხა მე არ შემიძლია ზუსტად შევამფასო, ეს არის რუმბა თუ არა, მაგრამ რაღაცა თანამედროვე ცეკვა, რაღაცა ხასიათი, რაღაცა დადგმა ნამდვილად გამოუვიდათ. და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ არ წყვეტავთ თქვენ ბეც მაყურებელო, თქვა, თქვენზე არის ბოლო სიტყვა. ბატონო გოჩა, თქვენ რას ისმით? ქრისტინე, გიორგი, ესე იგი, მინდა რომ ძალიან ნერვიულობდი თქვენ, გამოსულიყავით გეცეკვათ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ გიორგი შენ არ ახარ სამიჯნე საკვების მოცეკვავე. და ძალიან რთულია რუმბის ხასიათი შექმნას ადამიანმა, ვისაც არ უცეკვია სამიჯნის მოცეკვა არასოდეს. და ამიტომ ეს ნეგატიურობა სამწუხაროდ ჩემთვის გადამატაინეთ დადებით რაღაცაში. ყოჩახ, ძალიან რთული კომპოზიცია. აბსოლუტურად surprise როიტვეჩ sliding doors telemark ნამეტანი რთული კომპოზიცია კი გაქვთ, არ უნდა მოეცათ ეს თქვენთვის, მაგრამ ყოჩა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ახლა კი გავაცილოთ ჩვენი კონკურსანტები კახასთან ოთახში. დაუმესიჯოთ 12:02-ზე და აპლოდისმენტების თანხლებით გავაცილოთ კახასთან ოთახში და მე მგონი უკვე მივიდნენ კახასთან, ხო? კახა რა ხდება? რა ხდება ბანკი რესპუბლიკას ოთახში? რევის ქარიშხალმა ბანკ რესპუბლიკას ოთახამდეც მოაღწია. იმდენად წარმატებული და ნებიანი გამოდგა დღევანდელი შოუ. ძალიან გამიხარდებოდა ვინმე წყალს თუ შემომაწყდა. მაგრამ წყალს შემომაწყდნენ. ჟიურის თხო შეაფასეთ ჩვენი ვარსკვლავური წყვილი. ნინო სოფიშვილი. 7. ლევან ქუჩანიშვილი. 7. ნინო ანანიაშვილი. 7. ნატოკა ჯორჯოლიანი. 7. გოჩა ჩერკოევი. ბოლო 7. ლელა გიორგი, SMS ნომრით 12:02. დაიღალე. 12:02. ესე კარგია. რასაც ჯიური შეფასებაზე მე მგონი ძალიან კმაყოფილები ხართ და შეგიძლიათ კიდე რამოდენიმე სიტყვა დაამატოთ. ძალიან კმაყოფილები ვარ. ძალიან დიდი მადლობა ჟიურის, ძალიან დიდი მადლობა ჩემ გულშემატკივარს, გიორგი, შენ დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩემ მეგობრებს. მიყვარხარ ძალიან და თქვენთანაც მუშაობა ძალიან სასიამოვნოა და მოკეთ ყველა მიყვარს, ვინც აქ ხართ და მადლობა ყველას. გიგი, გიორგი. დიდი მადლობა ყველას, გადაგიხდით, ხარ დამჭერებს. ყველას და აუცილებლად უნდა ვთქვა, შანსი მომეცა იმის, რომ ჩემ ძმის შვილს, ნიკუშას შევპირდი, რომ ხელს დაუქნეთ და ნიკუშ ძალიან მიყვარხა. ყველამ ერთად დაუქნიოთ ნიკუშას ხელი. მოდით კიდევ ერთხელ გავამხნევოთ ჩვენი კონკურსანტები ხურვალე აპლოდისმენტებით. კაბუ რუსკა, სანამ მე მომამზადებ შემდეგ ვარსკვლავურ წყვილს, მე ვიცი რომ თქვენ რაღაც გაქვთ სათქმელი მაყურებელთან. მაყურებელთან გვაქვს ბევრი რამ სათქმელი, კახა, რუსკა შენ მართალი იყავი. დღეს განსაკუთრებულად ლამაზი საღამო გამოგვივიდა რა. შენ მართალი ხარ, ამდენი რომანტიკა სიყვარული ვნება, მე ერთად ჯერ არც არ მინახავ. რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ აქ ისეთი ცეცხლი დატრიალდა რუსკა, რო თორ
გავანელეთ ცოტა, მე პირადად გადამწვავს. კარგი, ბაში მოდი დაგასვენებ გინდა? დაისვენებ, ჩვენს დავისვენებ და ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. დააბრუნდი ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში და ვარსკვლავი კლავ თქვენთვის იცეკვებენ. აპლოდისმენტები, ცოტა მკუხარე თუ შეიძლება. მადლობთ. ახლა კი დრო არ დავკარგო და პირდაპირ ვარსკვლავებს უხმოთ სცენაზე. მაგრამ სანამ ვარსკვლავებს დაუძახებთ სცენაზე, მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა სილამაზის სალონების ქსელს და სოლარიუმ კლუბ ნატალის, რომელიც ზრუნავს ჩვენი კონკურსანტების და წამყვანების იმიჯზე, ასე ვთქვათ. ია ჩემზე და კახაზე კი საფილომ და ჯოვანი ჯენტილე მიზრუნეს. რა მაგარია, ძალიან მიხარია. ძალიან დიდი მადლობა მათ. ახლა გადავიდეთ კახასთან ბანკი რესპუბლიკას ოთახში და ვნახოთ რა ხდება ვარსკვლავებთან. ბანკ რესპუბლიკას ოთახში ყველაფერია საიმისოდ, რომ ჩვენმა ვარსკვლავებმა კარგად იქნონ თავი, დადებითი მუხტი მიიღონ და თუ კი მაყურებელი უბრალოდ დარბაზი მზად არის შემდეგ წყვილთან შესახვედრად, მე მათ აუცილებლად გამოვშვებ. სამორი და ლიგა SMS ნომრით 12-06. ჰალო. ამინდა. მე ჯერ არ გამოდივარ ლიგაში, რომ შეიძლება მე აქედან გამოვიქცე. აფხაზური შესრულებისთვის სამორიმ ნინო სუხიშვილისგან შეთავაზება მიიღო. სამორი თუ გადაწყიტავს ანსამში მივიღებ ყვალვე. აპლოდისმენტები ფურვალე. ნამდვილად ღირს, მე მგონი რომ დავფიქრდე, იმიტომ რომ ყოველ დღე ჩემთავაზებას არ ხედავთ, იმიტომ რომ ესეთი დიდი ადამიანის მე. ის რომ აფხაზური ცეკვა რაღაც თქოს ორი მაგი პასუხისგებლობა იყო თან, როდესაც ამოვიდეთ აფხაზური ცეკვა, თითქმის არავისთვის არ იყო ეს ცეკვა აქამდე ცნობილი და თითქოს ჩვენი ფუნქციაც ქონდა რომ უნდა წარმოადგინა ეს ცეკვა. მომდევნო ტურში ლიგა სამორისთან ერთად თავის საოცნებო ცეკვას ასრულებს. ხორება ჩემი საოცნებო ცეკვა იყო ტანგო და ძალიან ბედნიერი ვარ რომ ზუსტად იმ მუსიკაზე და ისეთი მოძრაობების შესრულება მიწევს როგორც ოცნებო. ტანგო დუეტისთვის განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა. ოპა! ადაში დაე ადახმინო განამლენა ფისელა ფორჩსა. ოთხ დღეში ტანგოს სწავლა რთულია. ფეხებს არ ვაბიჯებთ ერთმანეთს, მაგრამ იქ ბევრი ისეთი ელემენტია, რომელზეც უნდა იმუშაო ძალიან ბევრი და პირველი ჩვენი მტერია დრო. ჯერჯერობით. სკვილი მაყურებელს ამაღელვებელს სანახაობას პირდება. ვეცდები რომ ვიყო ამაღელვებელი და ვნებიანი და სანდეს რაღაცა ხასიათის კონტრასტები. სამორი ბალდე და ლიკა ლაბაძე. ტანგო. Santa María del Guanay.
Bravo! Bravo! Samori da Liga! Martadino Lexi autinova dau messages. Meti SMS-ები. Samor, ძალიან ბედნიერი ბრძანდები თუნდა გითხრათ ესე. ლამას ქალბატონ თაზე კონცოტა აიასე შიხშირა. შევაფასოთ. ქალბატონ ნინოს უხის უსხო. ძალიან ტანგო ნამდვილად ბევრისთვის საოცნებო ცეკვა, ლიკა გეთანხმები და ნუ გვავიწყდება ყველას, რომ ურთულესი ცეკვაც არის. და ეს ურთულესი მოძრაობები ტექნიკურად ძალიან ძიმედ შესასრულებელი, ნამდვილად თქვენ არაჩვეულებრივად შეასრულეთ. და ნამდვილად მადლობთ ყოჩაღებისათვის. ნანუკა ჟორჟოლიანი. პირველ რიგში მიხარია, რომ ფეხზე გაცვია. იმიტომ რომ აშკარად, იმიტომ რომ ძალიან რთულია აშკარად ფეხში, მეც კი არაპროფესიონალს მესმის, რომ ძალიან რთულია ალბათ ეს გასმების თქო არ ვიცი რისკეთა. მეორე, მინდა გითხრათ, რომ აქ დღეს გოგოებს ერჩიან, იმიტომ რომ აშკარად ყველა ვარდება, უნდა დაიჭიროს ბიჭმა, რაღაც ძალიან რთული პასუხისგებლობა დააკისრეს დღეს ბიჭებს, ხო? ყველა იჭერს გოგოს და ყველას გამოსდის, რაც თავარია. სამონ, მე არ გიცი ეს როგორ რა რა არის, ანუ სირთულე ზოგადად, მაგრამ მე ვიცი, რომ დღეს ჩემ თვალშიც კი ძალიან რთული ერთი ორი ისეთი რამ შეასრულე, რომ როგორც კაცზე შეზენდობა აშკარად შეიძლება. ამიტომ ეს ცეკვაში დაადასტურე და მოკლედ. სუპერ. ძალიან დიდი მადლობა, ახლა კი გოჩოთ ისე. სამორი, ჩემი აზრით ამ კონკურსზე ხარ შენ ერთ-ერთი ძლიერი ვარსკვლავი, რომელიც ცეკვავს. მაგრამ მე მახსოვს პირველ ეპიზოდი, შენ იყავი პირველი შვიდი, აი დაგიწერე. უნდა იკითხო რატომ დაგიწერე, იმიტომ რომ ქართული ცეკვა გავდა ქართულს. მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონ შეიძლება არ მოეწონოს იქით პირველი საჭს, მაგრამ ჩემი აზრით ხასიათში იყავი. ჩემი პრობლემა რა არის? ეცადეთ მომავალში, რომ დაიმახსოვროთ, ეს არის სამეჯლისო ცეკვების ცეკვა და დაამსგავსეთ ცეკვა თავის ხასიათს. ტანგო სხვა ხასიათი არ შეჭდება, უკვე მოგონებულია. სამბას არ შეჭდებოდა აფრიკული ხასიათი, სამბა ბრაზილიურია. უნდა დამეწერა ნოლი. ამჟამად იყო ძალიან კარგი, მაგრამ მაინც დაკარგე გრძნობა სამეჯლისო ცეკვების ტანგოსი, ან არგენტინული ზმერაფთან. როგორც მოცეკვავე, ძალიან ძლიერი. როგორც ხასიათი, აცდი. და თანაც რაღაც ხდებოდა, მე მგონი ესე ჩვენ ვერ მივხვდით, ხო, ჟიური? აშკარად მე მგონი მაყურებელი ცოტა უფრო სხვა რაღაცა შოუს დაინახავდა. კარგი, ასახში რომ გადავახო და ვნახავ. მაგრამ ძალიან კარგი იყო, ანუბა დამეთანხმები. ცეკვაზე. ძალიან კარგი და აპლოდისმენტები. აპლოდისმენტები, გავაცილოთ ჩვენი კონკურსანტები. დავასმენოთ, მე კი ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ აუცილებლად აიღონ თავიანთი მობილური ტელეფონები და დაუმესიჯონ თავიანთ რჩეულს. აი ეს. 12:06. ახასთან რა ხდება რესპუბლიკა ოთახში? ბანკი რესპუბლიკა. საკმაოდ ამაღელვებელი და ვნებიანი ნომერი გამოვიდა. მივესალმოთ ჩვენს კონკურსანტებს. ძალიან შთამბეჭდავი ნომერი იყო, გილოცავთ. ხო კი, ყველაზე დაძაბულ მომენტზე გადავდივართ, ჟიურის შეფასება. ხალხო, ბატონო, გკითხოთ. ნინო სუხიშვილი. ნინო სუხიშვილი. ნინო სუხიშვილი. 7. ლევან ოჩანაიშვილი. 7. ნინო ანანიაშვილი. 7. ნანუკა ჟორჟოლიანი. 7. გოჩა ჩეპროევი. 6. 34 ქულა. სამორი და ლიკა 12:06. აუცილებლად დაუმესიჯეთ მათ. სამორ, რა სიტყვი ჟიურის შეფასებაზე? ძალიან სამართლიანი შეფასება არის, რა თქმა უნდა. არავის არ ეპარება ეჭვი ბატონ გოჩას პროფესიონალიზმში ამ საქმეში და ვეცდები გავითვალისწინო ის, რაც მიყვა ადამიანო. ძალიან დიდი მადლობა და დანარჩენებს, სასაც ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად და კარგზე კარგია დღევანდელი შეფასება ჩვენთვის, იმიტომ რომ გაგვიჭირდა ნამდვილად ამ ცეკვის მომზადება და არ ვართ მაყოფილები შეფასებით. ლიკა, შეიძლება სიტყვი. უნდა ძალიან გვაყოფილი ვარ და ორი ხელით აწეული მაქვს ჟიურისთვის. დიდი მადლობა, ძალიან რთული ცეკვა იყო და მე მგონი პირიქით ძალიან სამართლიანად დაიწერა ეს ყველაფერი და ძალიან გახარებული ვარ, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი. არ ვიცი ვინ რას ფიქრობს, მაგრამ მე მგონია რომ საკმაოდ ნებიანი ცეკვა გამოგივიდათ ოჯახ თქვენ
ძალიან კარგი სანახავი იყო, თქვენ შეგიძლიათ დაისვენოთ, გადაღლილები იქნებით. მე კი შემდეგ კონკურსანტებს ვამზადებ თქვენთან შესახვედრად. ქალბატონებო და ბატონებო, ძალიან გხოთ, შეეგებეთ. Ну кидай авто! СМС номрит 1208! Магар джазлевый. Эрте сули маг ихла паркетзе гауди да вицепо. Албаташи! Сацелова! რაჭული ცეკვისთვის ოთო მნუკისგან მორიგი კოცნა დაიმსახურა. შენ ხარ ყველაზე ყოჩაღი, იცი? ეს ადამიანი არის ყველაზე ყოჩაღი, ეს ბიჭი რა არის? იტყვება, იტყვება. ჟიურის დიდი მადლობა. აი ხალხს რო ესეთი ოციები იყო, ესეთი. ხოდა. კონკურსანტების მომდევნო რთული დავალება რუმბა. რუმბა არის არაიმდენად ასე ვთქვათ დინამიკა, არამედ უმეტესად ემოციებია. ძალიან რთული, მაგათ უფრო რთულია ვიდრე ის ყველა ცეკვა, რაც ჩვენ ყველას გვიცეკვიე. წყვილი მორიგი მინი სპექტაკლისთვის ემზადება. Закрывайся до конца. Минис спектакльებით არის ეს ტურები რა, დგავთ ისე რომ რაღაც შოუს უნდა იყოს. Румба ისეთი არის, რომ ჩვენ საკონკურსო ცეკვები როცა გვაქონ, კონკურსები როცა გვაქონ, რა და როცა ვასრულებთ რუმბას კონკურსებზე, ისედაც გვიწევს ამ სიყვარულის წარდგენა მაყურებლებს. 4 და 1 და 2. ვნებიანი რუმბასა და ტანგოს ტურში ნუკის პარტნიორის იმედი აქვს. ძალიან ხშირად მაქვს ხოლმე განცდა, რომ მე თუ რაღაც არ გამომივიდა და ოთო, აი ოთო გაამართლებს. დაანები ამას თავი და მამეცად. ნუკი კოშკელიშვილი და ოთო ფოლადაშვილი. რუმბა Two days, if I still the days, what you wrote and never will be. I want to cry, if you saw me crying, what you say my soul. Ну, беда! Ха!
ოთო, ძალიან დიდი მადლობა ზურა მოსიავას, მადლობა კიდევ ერთხელ. აპლოდისმენტები უფრო მეტი. გარდა გამიწვევს სამესები შემოგვარდა. უხარე ტაში თუ შეიძლება, ხო დადაკი. ახვატი ჟიურის მოუსმინე. ნინო ანამიაში. არ გიყვართ თქვენ ქალბატონო ნინო ეს პროცესი. ნამდვილად, ნამდვილად არ მიყვარს. ბალეტის კონკურსზე არ თახვდები ხოლმე, ჟიურში ხობნას იმენად არ მიყვარს. მე ძალიან მომწონს, ძალიან ლამაზი წყვილია. ძალიან რაღაცნაირად ერთად ცეკვავენ. მე მომეწონა, როგორ იცეკვეს, ნამდვილად. მადლობა. დიდი მადლობა. ლევანო ჩანეიშვილი. ბავშვობაში ვის არ უოცნებია ზღვაზე, რომ ერთხელ მაინც ყალქვე შეხილა საოცარი ქალთევზა და განსაკუთრებით დერელ ჰანას ფილმის შემდეგ ეს ორმაგათ იყო და დღეს უბრალოდ მე ის ბავშვობის ოცნება შემიძლია თქვა, რომ ავისრულე გინაცრეთ. ბატონი გოჩა ჩერწოევი. ოთო, ჯერ კიდევ დავიწყებ ოთოთი. შენ ხარ ძალიან გამოწვნილი კარგი სამეჯლისო ცეკვების მოწოდავე. დიდი მადლობა, რომ იცეკვე სტანდარტული ნორმალური რუმბა კომპოზიცია. აი ეს არის შემთხვევა მაგალითად, რომ თქვენაირი წული უნდა დაისაჯოს იმის გულზე, რომ ხერხემალი არ გეჭირა სწორე. ნუ კი ცოტა უფრო ძირითადი ცნობი აქცია ყურადღება. ჩემი აზრით, ჩემი ყველაზე favorite კომპოზიცია იყო ეს, მაგრამ ნამდვილად, ნამდვილად. როგორც მოცეკვა, კი. კი. ესე იგი, კომპოზიცია იყო დადგმული როგორც სამეჯლისო მოცეკვავეებისთვის. არ გავდა არც უკუღმა შანდელიერ ჩამოკიდებული, არც არავინ არსემა გაეკიდა არავინ არ. ეს იყო ჩვეულებრივი რუმბა. ხოლ ოდნავ სუსტი იყო ნუკი შენი შესრულება, როგორც შენი ხერხემალი, როგორც შეიძლება ესე, შეიძლება კისერი დაიჭირო, ხრები გამართო. აი ეს იყო ის ნელ-ნელა, ის ხერხემის გამო. ხერხემალს მიხედე, ხერხემალს. აპლოდისმენტები. გავაცილოთ ბანკი რესპუბლიკას ოთახში. ნუკი, კუდი არ დაგჭეს. ნუკი, კუდი წაიღე. მეტი SMS-ი, მეტი აპლოდისმენტები ჩამოყარგებო. უფრო მეტი! მედი, რა ხდება კახასთან? ძალიან საინტერესოა. კახა. მაყურებლებს შევახსენებ, ნუკის და ოთოს SMS ნომრებს 1208 და აი ისინიც. და ისინიც. შესანიშნავი იყო. ნუკი, გაამართლა ოთო. ოთო ყოველთვის ამართლებს. აი ეს არის საკითხავი, რამდენად ვამართლებ ხოლმე მე. ეს ძალიან რთული ტური იყო ჩვენთვის მართლა. კარგი, ოთო, შენთან კითხვით მე რა გადმოვა. მანამდე კი მოდით შეურის შეფასება ვიხილოთ. გთხოვთ. ნინო სოფიშვილი. 6. ლევან უჩანეიშვილი. ლევან უჩანეიშვილი. 7. ნინო ადარიაშვილი. 7. ნარუბა ჟორჯოლიანი. 7. გოჩა ჩერკოევი. 6. 33 ქულა. მე მგონი ჩვენი ერთი შედეგია. იმდენი კოცნა ალერსი, რომანტიკა იყო თქვენს ცეკვაში, რომ ზოგიერთს ეჩვიც კი გაუჩნდა, რომ ერთად ხო არ არის რომ დავატო, მე მინდა რომ შეეჩვი გაფანტო სასწრაფოდ. არა, რა, ჩვენ კარგი მეგობრები ვართ და კარგი მე ეს ვიცი, მაგრამ მაყურებელმა არა, არაფერი არ ხდება გარდა მეგობრობისა. გოგო მწერს, რომ ოთო ძალიან მომწონს და ოთოს გული თავისუფალია. ჩემთან შეათანხმეთ და მე. მე უბრალოდ SMS-ის ნომრის გამოცხადება შემიძლია ოთოს გულ შემატკივრებისთვის 1208. მეტი არაფერი. პირად ნომერს ვერ გამოვაცხადებ, შეგიძლიათ გადაცემის შემდეგ დახვდეთ რუსთაველის თეატრის წინ. ახლა კი მე მომამზადებ შემდეგ წყვილს, ისინი თქვენთან შეხვედრას მოუთმენლადელიან. მაშასე კრისტი და ლევანი SMS ნომრით 1205. ჩემს
ცნობებზე ნამდვილად ძალიან მოქმედ ამ ცეკვამ. ჟიურის შექებაც და აუტსაიდერობაზე ნერვიულობაც კრისტის თაყვანის მცემლის სიურპრიზმა დაავიწყა. ყველას ჰქონდა ერთი დარდი და ერთი პრობლემა აბსოლუტურად ყველა მონაწილეს, რომ ვინ გავარდებოდა, ვინ იქნებოდა აუტსაიდერი და უცხო გაცხადებენ სიყვარულს შეუძლია ყველაფერი რაღაც და ჩვენი კონკურსის ერთ-ერთ მონაწილეს საოცარი სიურპრიზი ელის. ყველაფერი წარმოვიდგინე ამის გარდა. იმიტომ რომ თაზო არ იყო თბილისში, სამი თვე არ მყავდა ნანახი. თაზო ვაჩნაძე. არასოდეს არ მიგატოვოთ იმის შეხება. მე შეხო მიყვარხე. გურველი აპლოდისმენტები. მივესალმოთ ჩვენს რომანტიკულ ფილმს. ისე დამთავრდა შოუ, ვერ მივხვდი, ანუ მე როდის გამომაცხადოს, როდის არ გამო. აი ეს არაფერი აღარ სასიამოვნო რეალობისგან განსხვავებით, ის სცენაზე ტრაგიკული და მიტოვებული ქალი იქნება. აი ეს ნიხეთ უკაკოშია. იქნება ისეთი ძალიან ვნებიანი, ეჭვიანი, სასიყვარულო, აგვა რაღაც ისეთი ცოტა ცუდი ქალი. აი შეიძლება არც ვარ, მაგრამ ეჭვიანო ჩემი ქმარია თუ საყვარელი ამ მომენტში. ლევანს ცეკვის სირთულე კარგად ისმის. ვიტყოდი რომ ყველაზე თურიტულია. ბავში რომ მოდის არ ვასწავლეთ თავში ტანგოს, ეს არის დაღუდ მერვე საფეხური და ჩვენ ფაქტობრივად მერვე საფეხურს ვეჭდებით. წვილი ამჯერად მხოლოდ კრისტის ხრიკების იმედად ყოფნას არაპირებს. კიდევ ვეცდები თუ კრისტის თავის თავის ხრიკები როგორცაც ვთქვი კიდე გამოვავდინოს და გამოვაჩინოს. მე უკვე ეს ყველაფერი აღარ მაკმაყოფილებს, ხალხს ნუ მიმართო, რომ ძალიან მთხოვთ. აი ხლა ამ დროში ძალიან დიდი დახმარება დაგვწირდება თქვენი 12 მოხუცე. SMS-ებით. Что? Черепашки ниндзя. Кристи Ичиче და ლევან ახლედია. Там. Браво. Ай, ясе, кардия, кардия, кардия. Эти аплодисменты упро меди. Маглоб, ძალიან დიდი მადლობა. Ахлаки, разготи жюри заинтересовал.
Калатони? Нино Сухишвили. Ეს იყო ესეთი ნამდვილი აგრესიული ტანგო, ნებიანი ტანგო, რომელშიც ქალის დამორჩილება ძალიან ძნელია, ლევანი ეცადა, მაგრამ ტანგოში ქალის დამორჩილება მე მგონი არ არსებობს. და ხასიათი იყო და მანახა კრისტინეს განწყობა, ნამდვილად ტანგოს ხასიათში იყო შესრულებული. ერთადერთი დავამატებ, რომ მეტი პლასტიურობა მინდა კრისტეში დავინახო. მეტი, მაგრამ გძნობ აი ამ გაზრდას, ამ ნელ-ნელა იზრდება ნამდვილად პირველი ტურიდან შედარებით უკვე შედეგებს ვხედავ და ძალიან მინდა დავინახო შემდეგ ტურშიც ეს წვლილი. დიდი მადლობა. ალბატონი ნანუკა ჯორჯოლიანი რას გვეტყვის? ესე იგი, დაამთავრონ და მე ვიტყვი. დიდი მადლობა. მადლობა. ახლა მე პირველ დღეს მახსოვს ჩემი ვარცხნილობა და იმის მერე თუ რამე გამაკვირვებდა არ მეგონა. მეგონა რომ მე მოხსენი ყველა რეკორდი ვარცხნილობასთან დაკავშირებით, მაგრამ არ გამომივიდა. მაგრამ რა დაშავა ქრისტიმ. და ასე მე ზოგადად ფაქტია რომ მე აქ აღმოვაჩინე ამ კონკურსში რომ სამსახიობო ნიჭი აქვს სუპერ გოგოს აშკარად. მაგრამ მე მაინც ამ შემთხვევაში წარფშვე შეერ არენ ესენი, მაგრამ საერთაგრესის წინააღმდეგი ვარ ქალის ფეხით ზემის. არ მგონია რომ რაღაცა არ იყო ჩემთვის ესთეტიური სანახავი, არ ვიცი, შეიძლება. მაგრამ აქაც რა დააშავა კრისტიმ. მოკლედ, რა დააშავა დღეს კრისტიმ, აპლოდისმენტები მას. ხომ რა დავაშავე? ახლა კი ბატონი გოჩაჩე. საშიში ბატონი გოჩაჩე. რა დავაშავე ჩვენ? პირველ რიგში, ცოტა სხვანაირად შეგეძლო უფრო, უფრო მოგიხდებოდა ცეკვისთვის. ჰელო. ბარე, ჩემი აზრით, ქალის გალახვა არც ერთ ცეკვაში მოსული არ არის. აბსოლუტურად. არ მოსულა. მოდით სულ ყველა. არ მოსულა. ძალიან ძალიან კარგი თანხმები არჩევნის შორის როგორც ჩენი ცეკვა. არც ერთ ცეკვაში ქალი არ უნდა ითრიოს თმებით, არც ერთ ცეკვაში ქალი არ უნდა იყოს ფეხით. ამიტომ რომ თქვენ ასწავლით აქ საქართველოს მაყურებლებს რა არის სამეჯლისო ცეკვა. ჩვენი ცეკვა ესეთი არ არის ხალხო, ჩვენ არ არცენ ჩვენ პირიქით. კაცები ვარსებობთ მაგისბულიზე რომ მოუაროთ 20 რთულია ქალი არაუშავს ბროძლიერი, მაგრამ ეს ჩემი აზრით ნამეტანი თეატრო, ეს ფოლ იქნებოდა დრამატიკული თეატრი, არავით არ შუაში არ იყო და არ იყო ჭკვიანური აქცია. შეშალაბიც ბატონო გოჩა ვაკაციო ძალიან. აღარ დაარტყავს. ორივე ამიტომ აღარ დაარტყავს ქალს, ხო აღარ დაარტყავს. არაო. მაშინ დავასვენო. არაო. გრაჩე. გავაცილოთ ბანკი რესპუბლიკას ოთახში დარწმუნებული ვარ. აპლოდისმენტები. მე კი შეგახსენებთ ძვირფას ოტელი მაყურებლებო რომ აიღეთ აუცილებლად თქვენი მობილური ტელეფონები და დაუმესილეთ თქვენს რჩეულს ვინაიდან თქვენი SMS-ები შეიძლება ძალიან გადამწყვეტი გახდეს. ახა. ჩვენი ბოლო ვარსკვლავურ წყვილს ველოდებით. დალურჯებულები არიან მე მგონი. ცოტა. დააციცკენეს ერთმანეთი. ძალიან გამიხარდა რომ მალე მურჩა ნომერი, იმიტომ რომ უკვე სასრაფოში დარეკვას ვაპირებდი. არა, მე მინდა მაშველთა ცენტრალიზებული თუ, მაგრამ ეს ყველაფერი იყო რაღაც უფრო გროტესკი და ბოლოს ჩვენ შევიდით. ძალიან კარგი. ჯიურის წევრებო, გელით შეაფასეთ ცეკვა თამაში. ნინო სუფიშვილი. 6. ლევან უჩანეიშვილი. 6. ნინო ანანიაშვილი. ქრისტის ბრალი არ არის ნამდვილად. ნანუკა ჯორჯოლიანი. 6. გოჩა ჩერტკოევი. 4. დარბაზის მხრიდან და ჩვენი კონკურსანტების მხრიდან მათ აუცილებლად ჭირდებათ გამხნევება. ძალიან გხოვთ, გაუხნევოთ ისინი. მე კი შეგახსენებ მათ SMS ნომერს 1205 და უმესიჯეთ თუ გსურთ რომ ეს არის ჩვეულებრივი წვილი შემდეგ ტურში ციხილოთ. ლევან, მითხარი, ვინ გაიძულა კრისტეთ მე მიგეთრია? სიტუაცია მოიტანა. სიტუაცია. დიმას ბრალია ყველაფერი. კრისტე. ნამდვილად, ეს არის კომპოზიცია, როქსენის კომპოზიცია და
Мулен Ружидан да ჩემი ჩაცმულობა ჩემი ყველაფერი აბსოლუტურად შეესაბამებოდა ამ ნაწარმოებს და რა ვიცი მე ვეცადე რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო ძალიან თეატრალიზებული და ძალიან ლამაზი თავარია მაყურებელს თუ მოეწონა თქვენი შესრულებული ნომერი მოეწონა მაყურებელს კიდევ ერთხელ შეახსენეთ თქვენი SMS ნომერი 1205 ძალიან კარგი ეს იყო ბოლო ვარსკვლავური წვილი ჯერი თქვენზეა რუსკა კაბუ შეგახსენებთ რომ გამარჯვებული წვილის ვარსკვლავი მიიღებს ბინას ბათუმში საცხოვრებელ კომპლექს მაგნოლიაში ხოლო მეწყვილეს კი გადაეცემა 5000 ლარი სასტარტო ანაბრის თანხა ბანკი რესპუბლიკასგან აპლოდისმენტები ფაშასე ყველა კონკურსანტმა ისეკვა ჟიურიმ ყველა შეაფასა კონი დადრად დადგა დრო უფრო სწორად მონაწილეთა რეიტინგი ვიხი რეიტინგი ეკრანზე ქრისტინა და გიორგი 35 ქულა თიკო და გიგი 35 ქულა სამორი და ლიკა 34 ქულა ნუკი და ოთო 33 ქულა ლევა და თორნიკე 31 ქულა ლევანი და სალომე 30 ქულა კრისტი და ლევანი 29 ქულა კაბ მოდი ახლა ცოტა ხანი ჩვენი კონკურსანტები დავასვენოთ ჩვენ დავისვენოთ და ცოტა ხანი რეკლამაზე გავიდეთ რეკლამის შემდეგ კი შოუში უკვე ძალიან აზარტული და ძალიან დრამატული ნაწილი დაიწყება ხო რა თქმა უნდა რა თქმა უნდა დღეს ჩვენ შვიდი ვარსკვლავური წვილიდან ერთ-ერთს დავამშვიდობებით სამწუხაროდ ძალიან სამწუხაროა მაგრამ დაასვიზავთ ესეთია ჩვენი გადაცემის პრინციპი და მოდი რეკლამის დროს ვინერვიულოთ მე და შენ და ეხლა დავისვენოთ რეკლამა იმედის ეთერში შოუს ყველაზე დაძაბულ ნაწილზე გადავდივართ. დღეს 7 წვილიდან შემდეგ ტურში მხოლოდ 6 წვილი გადავა. და თუ გსურთ რომ მათ შორის თქვენი ფავორიტი წვილი მოხდეს, გააქტიურდით. სულ 4 წუთში ხმის მიცემა შეწყდება და გავიგებთ დღევანდელი ტურის ლიდერსა და აუტსაიდერების ვინაობას. მანამდე კი ჩვენი უკრაინელი ქორეოგრაფები მივასწავლოთ მათ სოფლიო ჩემპიონი სამაჯურ ცეკვებში ალიონა შოპტენკო და სოფლიო თასის პრიზიორი ლათინოამერიკულ ცეკვებში დიმიტრი დიგუსარი ტანგო sonido de la milonga Thank you.
გამარჯობა. Браво! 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 Ухари аплодис мангаби ჩვენს სტუმრებს. აუცილებლად დაუმესეჯეთ თქვენს ფავორიტებს. რაც შეიძლება მეტი SMS-ები. ამისთვის მხოლოდ 10 წამი გაქვთ. 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 მისცემა შეწყვეტილია. ახლა ჩვენ გავიგებთ 7 ვარსკვლავური წრიდან ვინ გადავიდა შემდეგ ტურში და ვინ გახდნენ აუტსაიდერები. მაშასე შემდეგ ტურში გადავიდნენ. ქრისტინა და გიორგი. შემდეგ ტურში იცეკვებენ. Rosto da Salome. Сахелдеба პირველი აუტსაიდერი წვილი. პირველი აუტსაიდერი წვილი. Тико და გიგი. შემდეგ ტურში გადავიდნენ. ლელა და ტორნიკე. შემდეგ ტურში იცეკვებენ. ნუკი და ოთო. დასახელდება მეორე აუტსაიდერი წვილი. და ლევანი. შესაბამისად სამორი და ლიკა იცეკვებენ შემდეგ ტურში. ხოთ აუტსაიდერებს ჩამოვიდნენ ჩვენთან სცენაზე. ხოთ ტიკო გიგი. მოდით აუტსაიდერებს ჩვენ და ჩვენ. ხოთ ნაადრევი სიხარულია. ახლა შეგიძლია მიკროფონი მომაწოდო? მიკროფონი რომ მომაწოდო. გავესაუბროთ ჩვენს აუტსაიდერებს სამწუხაროდ. ტიკო, მე შენ რეაქციაზე მივხვდი რომ გაგიხარდა, მე ვერ გაიგე ხო რა აუტსაიდერებში მომ სამწუხაროდ. მე ვერ გაიგე რა აუტსაიდერები ვიყავი, ძალიან გამიხარდა რომ დავრჩი. მაგრამ მე ვერ დავრჩი. და რა ვიცი, რა უნდა ვთქვა. ეს არ გამეხარდა ეხლა რაც ხდება. არ სამწუხაროა. მაგრამ მოულოდნელი იყო და ვერ გავიაზრე და ამიტომ ჯერ ვერ ხვდები რა ხდება. ნახოთ რა მოხდება, არა უშავს. გაგძლეთ თუ რამე სიკმელი გაქვს. კი რა თქმა უნდა. ის შეიძლება უკვე რო ვთქვა 12 და 7-ზე რო დავიმესი. ჩვენ უკაცრავად.
ჩვენც კიდე რამერო თქვა იგივე ალბათ. სამწუხაროდ SMS-ების მიღება უკვე შეწყვეტილია, უკვე კრისტი რას მეტყვი. მე მხოლოდ ვიტყვი 12:05 და დიდი მადლობა ყველას, ვინც კი დაამესიჯებს ახლა ჩემთვის და დევანისთვის. ჩვენ ძალიან გვინდა გადასვლა შემდეგ ტურში. მოდი დაველოდოთ ყველა ერთად. ახლა კი დროა ვნახოთ პატარა კოლაჟი თუ რა ხდებოდა დღეს ჩვენ სცენაზე. ¿Cuál es el secreto para estar en paz por completo? Dos pies en la tierra y un relato. Desde hace rato me tienen sujeto. El mundo es mi suelo, el cielo mi techo. Buenos Aires donde cosecho mis anhelos y mis pasiones, pero solo hay vacío y no estoy satisfecho. ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. სანამ გავიგებთ საბოლოოდ აუტსაიდერის ვინაობას, მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენს შოუს უსაჩუქროდ არავინ ტოვებს. წყვილისთვის, რომელიც დღეს დატოვებს პროექტს, ბილაინმა დააწესა საჩუქარი მობილური ტელეფონები. ქალბატონებისთვის უნიკალური ტელეფონი თავის ნომრით, მამაკაცებისთვის Android-ის ტიპის მობილური ტელეფონი თავის ნომრით. და კიდევ ერთი საჩუქარი კომპანია Avon-ისგან, წყვილისთვის, რომელიც სამწუხაროდ დატოვებს შოუს. გთხოვთ კომპანიის წარმომადგენლებს ამოხვიდეთ ჩვენთან სცენაზე. უკვე მე მოვიტან საჩუქრებს ბილაინისგან. მაშასე სულ ერთი წუთის და ცნობილი გახდება, ვინ გადავა შემდეგ ტურში. ნახოთ, ნახოთ. გავამხნევოთ აპლოდისმენტებით ჩვენი აუტსაიდერები. გავამხნევოთ აუტსაიდერები. ძალიან ხოთ. უფრო მყურვალე აპლოდისმენტები თუ შეიძლება. შემდეგ ტურში იცეკვებენ.
Тико да Гиги! Ей, сега ще трябва да ти кое, че ме зови по само. А, рау, ще от гули аргайте, хоц. Гилотът, гилотът. Гилотът. Диди мадлоба ми да гидкат. Чуен там шоу ши му на ти добиш, залиян диди мадлоба. Мадлоб. Ахаки сценазе пхот. Тамуна Микеладзес, ხოთ მივესალმოთ. ჩვენ კი მომავალ ოთხ შაბათამდე გემშვიდობებით და დაელოდეთ ეთიკურ ძალიან მალე გაივლის დროებით. დაგაგზავნებოდეთ. გილოცავთ ყველას დარჩენას.